პორტუგალიელი ჟოზე მოურინიო Manchester United-ის პირველი მწვრთნელი გახდა, რომელმაც ამ გუნდში მუშაობის პირველივე წელს ინგლისის ლიგის თასი მოიგო. ფინალურ შეხვედრაში, რომელიც ლონდონში უემბლიზე გაიმართა, Manchester United-მა Southampton-ი 3-2 დაამარცხა. ამ გამარჯვების წყალობით ჯოზე მოურინიო სერ ალექს ფერგიუსონს და 70-იანი წლების კიდევ ერთ ლეგენდარულ მწვრთნელს ბრაიან კლაბს გაუთანაბრდა ინგლისის ლიგის თასის მოგებათა რაოდენობით. მოურინიოსთვის ეს მეოთხე ლიგის თასია. წინა სამი გამარჯვება პორტუგალიელმა ჩელსიში მუშაობისას მოიპოვა. ახლა მე ემოციები მავსებს. დიახ, თასის მოგება იოლი არ არის, მით უმეტეს ამდენჯერ მოგება. ეს ის ტვირთია, რომელიც მე თვითონ ავკიდე საკუთარ თავს. Because he did a fantastic work. Manchester-ის მწვრთნელმა აღიარა, რომ მატჩი მისი გუნდისთვის იოლად არ წარმართულა. დრო და დრო Southampton-ი სრულად ფლობდა ინიციატივას და ბევრი მიიჩნევს, რომ ეს გუნდი მატჩის დამატებით დროში გადაყვანას მაინც იმსახურებდა. პირველ ტაიმში Manchester United-ი 2 გოლით დაწინაურდა, თუმცა ზედ შესვლელების წინ წმინდანებმა ერთი ბურთი დაკვეთეს. მეორე ტაიმის დაწყებისთანავე კი ანგარიში გაათანაბრეს. მაჩის ბედი 97 წუთზე Manchester-ის თავდამსხმელმა Zlatan Ibrahimovic-მა გადაწყვიტა, რომელმაც მაღალი ბურთისთვის ბრძოლაში მეტოქე მცველებს აჯობა. Stuck if they don't get across and then you just think about the composure. Can you finish Jesse Lingard? And he keeps his head. Only a city player comes to England. ამ მატჩი მეტოქე პერიოდულად ჩვენზე უკეთ თამაშობდა და სავსებით სამართლიანად შეეძლო ბრძოლა დამატებით დროში გადაეტანა. თუმცა ზლატანმა ერთპიროვნულად გადაწყვიტა მატჩის ბედი და თასი გვაჩუქა. Only one comes here if he doesn't feel. ოცდათხუთმეტი წლის შვედი ფორვარდი Manchester-ში შარშან თავისუფალი აგენტის სტატუსით მივიდა. მაშინ თავისი არჩევანი ზლატანმა მოურინიოსთან მუშაობის სურვილით ასახსნა. ზლატანი და ჟოზე ერთად მილანის ინტერში მუშაობდნენ. ზლატან იბრაჰიმოვიჩს Manchester-თან ერთწლიანი კონტრაქტი აკავშირებს, თუმცა ლიგის თასზე გამარჯვების შემდეგ მოურინიომ განაცხადა, რომ ზლატანთან ხელშეკრულების გახანგრძლივების იმედი აქვს. A club like Manchester United. მე არასოდეს ვცდილობ დავიყოლიო ფეხბურთელი გუნდში დასარჩენად. როდესაც ზლატანი ინტერიდან ბარსელონაში გადავიდა, მე ძალიან ნაცკენი დავჭი. აი კლუბის გულშემატკივრებს კი შეუძლიათ მოთამაშეს დარჩენათ ხოლმე. თუ კი საჭირო გახდა შეუძლიათ მის სახლთან მივიდნენ და იგი ღამეს გაათიონ. Is merit, not me. ალბათ ზლატანმა განაცხადა, რომ ლიგის თასის მოგება გუნდის ერთობლივი წარის ხმევის შედეგია. We were winning 2-0. ეს გუნდის დამსახურება. ეს ის არის, რისთვისაც მე Manchester United-ში მოვედი. Manchester-ი იგებს და მეც ვიგებ. რაც მეტი ჯილდო მიგროვდება, მით უფრო მსიამოვნებს გამარჯვება. რაც უფრო მემატება ასაკი, მით უფრო მეტ სიამოვნებას ვიღებ თამაშით. როგორც მახსოვს, ეს ჩემი 32-ე ჯილდოა. This is what I came for. I came to win. ის პრემიერ ლიგაში Manchester United-ი მე-6 ადგილზეა და ჩემპიონთა ლიგის ზონასთან ორი ქულა აშორებს. Heartbreak for Southampton.